გამარჯობა, მე ვარ ლევან ჭედია ვისკის მოყვარულთა კლუბიდან და თქვენ უყურებთ რუბრიკას ვისკი ერთ წუთში. დღეს ერთ წუთში გავსინჯავთ იაპონურ ბლენდს სახელად ჰიბიკი 12 წლის დაძველებით. განსაკუთრებული ჰიბიკი, რომელიც აღარ გამოდის 2015 წლიდან, არის სამი ვისკის ბლენდი, ეს არის იამაზაკი, ჰაკუშუ და ჩიტა და განსაკუთრებულობა 12 წლიანის არის ის, რომ ეს სამი ვისკი, როცა დაძველდა და გააკეთეს მათი მიქსი, ბოლოს ერთი წელი ერთად დააძველეს ისინი იაპონური უმეშუს, ანუ იაპონური ქლიავის ლიქიორის კასრებში. ძალიან მსუბუქი ჰაეროვანი არომატები აქვს, ყვავილები, მინდვრის ყვავილები, ვარდი იგრძნობა კიდევ, ტკბილმჟავი არომატები იაპონური ქლიავისგან, ხერესის სიტკბოს იგრძნობა იამაზაკისგან, აი ჰაკუშუ არის შიგნით დაკარგული, ჰაკუშუს უფრო მარილიანი, ზღვის წყლის და ტორფის შებოლვის ოდნავი არომატები აქვს, რომელიც საერთოდ არ იგრძნობა, როგორც ჩანს, რაოდენობრივად ამ ბლენდში იამაზაკი ჭარბობს ჰაკუშუს. ძალიან რბილია, ძალიან ჰაეროვანი, იდეალურად დაბალანსებული, არაფერი ზედმეტი არ არის შიგნით, არანაირი არომატი უფრო მეტად არ იგრძნობა ვიდრე სხვა. და რაც მთავარია, სპირტი არ იგრძნობა, საერთოდ ვერც კი მიხვდება ადამიანი, რომ სპირტიან სასმელს სვამს, იმდენად მაღალ დონეზე არის შესრულებული 12 წლიანი ჰიბიკი. საშუალო სიგრძის დაბოლოება აქვს, mouth-watering ეფექტით ნერწყვები მოდის, ძალიან დაბალანსებული ისევ, ძალიან რბილი და ჰაეროვანი ისევ, კონკრეტულად რა არომატები არის, რაღაცა ხილის ან რაღაც მსგავსი, ესე ვერ გეტყვით, ვერ ვარჩევ ამ არომატებს, მაგრამ ძალიან მაგარი მიქსი არის გრძელი ამ არომატების, ცალ-ცალკე იამაზაკის ჩანს, ჩიტას ჩანს, ხორბლის ვისკი, რომელიც თავის სიტკბოს აძლევს, და აი ჰაკუშუ შეიძლება ითქვას, რომ დაბოლოებაზე ცოტა შეიძლება გამოჩნდა სიმწარე თუ სიცხარე თუ რაღაც აი მსგავსი შეგრძნება გამიჩნდა, რომ არის ამ ვისკიში დაბოლოების დროს და შეიძლება ეს ჰაკუშუს სინგლ მალტისგან წამოვიდა ეს არომატი. იდეალური ვისკია. ერთ-ერთი საუკეთესო ვისკია 43 გრადუსიანი 12 წლის დაძველებით ჰიბიკი, რაც კი ცხოვრებაში გამისინჯავს. სამწუხაროდ 2015 წლის შემდეგ აღარ გამოდის და ამ წლის შემდეგ ფასები გაათმაგდა ამ ვისკიზე და თანაც აღარ იშოვება აუქციონზე თუ იშოვნით სადმე შემთხვევით. მე დაუწერდი 12 წლიან ჰიბიკის 98 ქულას 100-დან. არ დაგავიწყოთ ჩვენი არქის გამოწერა და აჭიროთ ეკრანის ქვემოთ გამოწერის წითელ ღილაკს, ასევე გაწევრიანდით ჩვენს Facebook ჯგუფში ვისკის მოყვარულთა კლუბი. კარგად.